მოგესალმებით, მე ვარ ეთერ კიღურაძე, ეროვნული სკრინინგ ცენტრის დირექტორი და პეტრე შოთაძის სახელობის სამედიცინო აკადემიის, ჩვენი საყვარელი აკადემიის კურსდამთავრებული. რითაც ძალიან ვამაყობ. იმიტომ რომ აკადემია ყოველთვის ჩართულია არამარტო სასწავლო პროცესებში, არამედ სოციალურ პროექტებსაც ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს, რომელსაც უდიდესი მნიშვნელობა აქვს საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლებისათვის და სტუდენტების მრავალმხრივ განვითარებისთვის. დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ, ასე ვთქვათ, ვარდისფერი ოქტომბრის კამპანიის ფარგლებში. ჩვენთან ერთად არის ანა მაზანაშვილი, რომელიც წარმოადგენს ევროპა დონა საქართველოს და ასევე თანამშრომლობს ჩვენთან. სკრინინგ ცენტრის და სამედიცინო აკადემიის თანამშრომლობა ითვლის ბევრ წელს უკვე და მნიშვნელოვანია, რომ დღესაც კვლავ აი ვარდისფერი ოქტომბრის კამპანიის ფარგლებში ისევ საუბრობთ, უნდა ვისაუბროთ ძუძუს კიბოს შესახებ, სტიგმის დაძლევის შესახებ და იმ ღონისძიებების შესახებ, რომელიც საშუალებას გვაძლევს თავიდან ავიცილოთ ეს მძიმე დაავადება. ანა, ძალიან მიხარია, რომ ჩვენი თანამშრომლობა შედგა და მნიშვნელოვანია პაციენტების მხრიდან დანახული ეს პრობლემა და ხარდაჭერილი ახალი პაციენტები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სკრინინგ ცენტრი თავის მხრივ სთავაზობს მოსახლეობას უფასო პროგრამას, როგორც იცით, რამდენიმე კომპონენტია სკრინინგის, ეს არის ძუძუს, საშვილოსნო სყელის და მსხვილი ნაწლავის კიბოს სკრინინგი, რომელიც შესაბამის ასაკობრივ ჯგუფებში არის უფასო. უფრო სწორად რომ ვთქვათ, კი, ამასაც ვიტყვი და უფრო სწორად რომ ვთქვათ, უფასო არის პაციენტისთვის, თუმცა ამას აფინანსებს სახელმწიფო და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ძუძუს კიბოს სკრინინგი 40-დან 70 წლის ჩათვლით ქალბატონებისთვის არის უფასო, მოიცავს მამოგრაფიულ კვლევას და საჭიროების შემთხვევაში კვლევის გაგრძელებას ექოსკოპიური კვლევით, ბიოპსიით და ციტოლოგიით. და ესეც უფასო. რა თქმა უნდა. მნიშვნელოვანია ძალიან, რომ აი ამ შემდგომ ვიზიტებსაც ექიმის მიერ დანიშნულ არამხოლოდ გეგმიურ ვიზიტებს, არამედ ვადაზე ადრე ექიმის გადაწყვეტილებით თუ იქნება პაციენტი დაბარებული, ამასაც უფასოდ ჩაიტარებს. ეს რა თქმა უნდა ზრდის ხელმისაწვდომობას პროგრამის. ხელმისაწვდომია ასევე როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში ეს პროგრამა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გეოგრაფიული დაფარვა, ასე ვთქვათ, არის მთელი საქართველოს მასშტაბით. მნიშვნელოვანია ნამდვილად. პრობლემები არის ნამდვილად. პროგრამას რა პრობლემაც აქვს, არის ჩართულობა, მიზნობრივი მოსახლეობის მოცვის მაჩვენებელი არის ძალიან დაბალი. მიუხედავად იმისა, რომ წლიდან წლამდე იზრდება და ჩვენ ძალისხმევას არ ვაკლებთ, როგორც სახელმწიფო სტრუქტურები, ასევე პაციენტთა კავშირი, ასევე ჩართული არიან სტუდენტებიც ამ საქმიანობაში, მიუხედავად ამისა, მოცვის მაჩვენებელი არის დაბალი და თუ მოცვა არ გაიზარდა, პროგრამის წარმატებულობაზე ვერ ვისაუბრებ და აი ამ პროგრამით გამოწეულ ავადობას და სიკვდილობის მაჩვენებელს ვერ შევამცირებთ. და ჩვენი ძალისხმევაც აი ზუსტად აქეთ არის მიმართული. ზუსტად ამ პრობლემის გარშემო გავერთიანდით ნამდვილად და ვფიქრობ, რომ სწორედ ეს ჩვენი კოლაბორაცია, ვარდისფერი კამპანია, რომელიც დაიწყეთ საკრებულოს გენდერულ საბჭოსთან ერთად, ასეთი ძალიან ძვირფას და კარგი გოგო ყავს თინათინი ბლოშური, რომლის ინიციატივითაც აი ეს სწორედ ეს სამირგოლი, სკრინინგ ცენტრი, სამთავრობო სტრუქტურები და პაციენტთა ორგანიზაცია გაერთიანდა ამ პრობლემის გარშემო და ჩვენი ჩართულობა აი უფასოზე რო საუბრობდით, ხშირად ამბობენ, რომ ნუ უფასო რაღაცნაირად ძალიან ჟღერს იმდენად. ხო, ქართველები მიჩვეულებენ, რომ უფასო. ამიტომ გაუსვი მე ხაზი, რომ ეს დაფინანსებულია
სახელმწიფო აფინანსებს. კი, ნამდვილად და ყველა ეს სერვისი არის ჩვეულებრივად ფასიანი, უბრალოდ სახელმწიფო გვიწყობს ხელს, რომ ვიზრუნოთ საკუთარ ჯანმრთელობაზე. აი, უპრეცედენტო რამე არის, ხო? და ძალიან დიდი ფუფუნება არის, როდესაც სახელმწიფოს მხრიდან ხდება ასეთი მნიშვნელოვანი ხელშეწყობა, რომ ჯანმრთელად ვიყოთ და რატომღაც ეს ადამიანები, რომელსაც უფინანსდებათ ასეთი მნიშვნელოვანი კვლევები, არ მიდიან, არ მიმართავენ სკრინინგ ცენტრს. და ჩვენ დავიწყეთ ეს თბილისიდან, თუმცა გვინდა რომ აი სწორედ სკრინინგის პოპულარიზაციის მიზნით მთელ საქართველოში ჩავატაროთ საინფორმაციო შეხვედრებით, სკრინინგ ცენტრის ასეთ ლოკაციებში შეხვედრებზე დავესწროთ, იმიტომ რომ ვთვლი რომ აი სწორედ გამარჯვებული პაციენტები, ჩვენი ორგანიზაცია ხო არის პაციენტებისგან დაკომპლექტებული და გამარჯვებული პაციენტები, რომლის უმეტესობასაც თავისი დაავადება სწორედ სკრინინგში აქვს აღმოჩენილი, სკრინინგის საშუალებით აქვს აღმოჩენილი, ის რომ ტექნიკა ძალიან, როგორ ქვია, აპარატურა ძალიან კარგი არის, ის რომ სპეციალისტები, მეგობრობ ძალიან ბევრ თქვენთან დასაქმებულ ექიმებთან და ვიცი როგორი მაღალი კვალიფიკაციის ისინი სპეციალისტები არიან, სწორედ ეს სანდოობა და სწორედ ეს ასე ვთქვათ მიდგომა შევცვალოთ და რაღაცნაირად ცნობიერება ავამაღლოთ, რომ სკრინინგის, ადრეული სკრინინგის მნიშვნელობა მივიტანოთ თითოეულ მოქალაქემდე. და რაღაცა მგონია, რომ ძალიან კარგი შედეგები გვექნება უახლოეს პერიოდში. ვთქვათ, რატომ არის ძალიან მნიშვნელოვანი სკრინინგ, ადრეული გამოვლენა? კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი ამას, რომ ადრეული გამოვლენა პრაქტიკულად ინარჩუნებს სიცოცხლეს და სრული გამოჯანმრთელების საწინდარია. მე ვარ მაგის მაგალითი. ხო. ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია ახსენეს შენ ანა სტუდენტების ჩართულობა. განსაკუთრებული როლი აქვთ, მე ვფიქრობ, სტუდენტებს და რატომ? ახალგაზრდა თაობას. ერთის მხრივ ისინი არიან ინფორმაციის გამავრცელებლები თავიანთ გარემოში, ასე ვთქვათ, ოჯახებში, სამეგობრო წრეში, სადაც ქალბატონები არიან სკრინინგის ასაკის, და ხაზი უნდა გაუსვა, რომ ეს ადამიანები არ არიან ამ პერიოდში სკრინინგის ასაკის, თუმცა ერთის მხრივ გამავრცელებლები არიან ინფორმაციის და მეორეს მხრივ ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ ისინი თავიდანვე იყალიბებენ კულტურას სკრინინგის, სკრინინგში მიმართვიანობის. როდესაც მათ მოუწევთ უკვე ამ პროგრამაში მონაწილეობა ასაკობრივად, ისინი უკვე მზად იქნებიან იმისთვის, რომ ეს გადაწყვეტილება მარტივად მიიღონ კი არა და რაღაცა მოთხოვნილებაც გაუჩნდეთ, რომ მიმართონ აი ამ პროგრამას. სანდოობაზეც მინდა ორი სიტყვა თქვა. უახლესი აპარატურა ნამდვილად სკრინინგ ცენტრში და მუდმივად ზრუნავს ჩვენი გუნდი ტექნიკის განახლებაზე. ეს უმნიშვნელოვანესია, რადგან ზოგადად ვიცით, რომ ტექნიკა რაც უფრო მაღალხარისხიანია, მით უფრო კარგია, თუმცა სკრინინგში ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. და რატომ? როდესაც დიაგნოსტიკურ კვლევებს იტარებს ადამიანი, ამ შემთხვევაში გარკვეული ჩივილები აქვს, რაღაც აწუხებს, ექიმისთვის მიმანიშნებელი სიმპტომები არსებობს. სკრინინგში მოსული ადამიანი არის აბსოლუტურად ჯანმრთელი. სკრინინგი მაგას მოიაზრებს. ამას ნიშნავს, ხო, ჯანმრთელი მოსახლეობის გამოკვლევა. და ამ შემთხვევაში არანაირი მიმანიშნებელი არ არსებობს, ხო? ამიტომ ის აპარატურა, რომელიც ემსახურება სკრინინგს, უნდა იყოს ძალიან მაღალტექნოლოგიური, ძალიან გრძნობიარე, იმ მინიმალური დაზიანებების მიმართ, რომლებსაც გამოავლენ თვითონ სკრინინგი. დიახ. და ზუსტად აი ეს ნულოვანი სტადია, როდესაც გამოვლინდება, ეს საუკეთესო და პირველი და მეორე სტადიაც ასევე მნიშვნელოვანია, რომ მესამე მეოთხე სტადიაზე გამოვლენა შევამციროთ, რაც შეიძლება მეტად. და აქვე ვიტყვი, რომ მხოლოდ აპარატურა ვერაფერს ვერ იზავს, თუ შესაბამისი კვალიფიციური პერსონალი არ არსებობს. და ნამდვილად საამაყოდ გვაქვს საქმე ამ მხრივ, იმიტომ რომ ეს ადამიანები
ძალიან დიდ ძალისხმევას დებენ, მათ აქვთ ძალიან შესაბამისი განათლება და გადამზადება, რაც მთავარია და მუდმივად ჩართულები არიან ამ პროცესში და მე მიხარია, რომ აი აკადემიაც ამ მიმართულებით მიდის ყოველთვის, რომ არ ჩერდება ერთ ადგილას და ყოველთვის სიახლეებს გვთავაზობს, ყოველთვის სწორი მიმართულებით ვითარდება და აი ეს ჩვენი შეხვედრებით და საინფორმაციო კამპანიებით თუ კიდე ბევრი სხვა ესეთი აქტივობები ზუსტად აქეთ მოსმინა. აი შაშანაც რო იყო მაგალითად, რომ კონკურსი, რომელშიც ჩვენ ვიყავით ერთად ჩართული, ჟიურიში ვიყავით, წელსაც იგეგმება კიდევ სხვადასხვა ღონისძიებები და სხვათა შორის ესეთი ძალიან კრეატიული მიდგომით, რომ ჩვენთან ვარდისფერს ივრცეში სტუმრობას გეგმავენ, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია მომავალი ექიმები, აი სწორედ ეს მრავალმხრივი განვითარების თვალსაზრისით, ეს სტუდენტების ჩართულობა კიდევ აი ამ პროცესებში, სოციალურ აქტივობებში, მათ განვითარებისთვის ალბათ რა ვიცი, მგონია, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტია და მადლობა აკადემიას ამისთვის, რომ ასე ზრუნავს თავის სტუდენტებზე და მომავალ ექიმებზე. მე მგონი ჩვენ ყველა ერთად მივაღწევთ იმას, რომ ადამიანებს ჩამოუყალიბოთ ეს კულტურა სკრინინგის ჩატარების და ასევე აი ვარდისფერი კამპანიის ფარგლებში დაუდგეთ გვერდზე იმ ადამიანებს, ვისაც ეს დიაგნოზი აქვთ. რა თქმა უნდა, და ორი სიტყვით ვიტყვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, წეღან ვამბობდით, რომ რაღაც სიმპტომების გამოვლენაზე სამწუხაროდ ამ დაავადებამ არ იცის ადრეულ სტადიაზე სიმპტომები და ნუ დაველოდებით ნურც სიმპტომებს, ნუ დაველოდებით, ნუ ვიფიქრებთ, რომ მე ეს რაღაცა ექიმთან მისვლის მეშინია თუ ნეტა რას მეტყვის თუ არა, უბრალოდ გამოვიმუშავთ ჩვევა ის, რაც ახალგაზრდებში ჩვენ შეგვიძლია რომ შევცვალოთ, იმიტომ ჩემი თაობის ქალებში ცოტა რთულია რამე ცვლილება შეიტანო ჩვევებში, მაგრამ რეალურად ახალგაზრდა თაობაში შეიძლება მართლა ჩაიდოს ის კოდი, რომ ისინი იყვნენ თავისი ჯანმრთელობის და თავისი ახლობლების ჯანმრთელობის სადარაჯოზე და ძალიან მნიშვნელოვანია ეს კამპანია ცნობერების ამაღლებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი თანამშრომლობა და მე ვფიქრობ, რომ საოცარ შედეგზე გავალთ და ძალიან გამოვასწორებთ იმ სტატისტიკას, დაბალ სტატისტიკას და რაღაცა ბევრი ადამიანის სიცოცხლეს გადავარჩენთ. ამ სიმედიკო ყოველას.